Ახალი მემარჯვენეების ერთ-ერთმა ლიდერმა მანანა ნაჭყებიამ დღეს პრეს-კონფერენცია გამართა. ნაჭყებიას განცხადებით საჯარო სკოლები უმძიმეს მდგომარეობაში და მათი ნაწილი სიცოცხლისთვის სახიფათოა. მემარჯვენეები საქართველოს მთავრობას მიმართავენ, რომ 2013 წლის ბიუჯეტში ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებების რეაბილიტაციისთვის გამოყოფილი თანხები გააორმაგოს. Საჯარო სკოლების მდგომარეობა მართლაც ძალიან მძიმეა და განსაკუთრებით ეს შეინიშნება იმერეთის, გურიის და სამეგრელოს მაღალმთიან რეგიონებში. ბავშვების სწავლის პროცესი თვითონ საშიშროებას შეიცავს, შეიძლება ნებისმიერ მომენტში მოხდეს ნგრევა და ბავშვები მოკვნენ აი ამ შენობის ნანგრევების ქვეშ. ჩვენ გვინდა მივმართოთ ხელისუფლებას და გვინდა მივმართოთ პირველ რიგში მინისტრთა კაბინეტს, განათლების სამინისტროს. მივმართოთ ადგილობრივ თვითმმართველობებს და უთხრათ, რომ ერთობლივად სამინისტრომ, მინისტრთა კაბინეტმა, ადგილობრივმა თვითმმართველობებმა განსაზღვრონ, რომელ სოფლებში არის ასეთი მძიმე მდგომარეობა და 2013 წლის ბიუჯეტში მინიმუმ გაორმაგდეს განათლების მატერიალურ-ტექნიკური ბაზის გაუმჯობესებისათვის გამოყოფილი თანხები.